მერაბ დვალიშვილი საქართველოშია UFC-ს ქართველი მებრძოლი სამშობლოში მწვრთნელთან და საკუთარ გუნდთან ერთად ჩამოვიდა. ამ წუთებში ის რიყის პარკში გულშემატკივრებს ხვდება, სადაც პირდაპირ აეროპორტიდან გაემგზავრა. შეგახსენებთ, 8 ივნისს მან სუპარმსუბუქი წონის საჩემპიონო ქამარი ნიუ-ჯერსიში გამართულ შეხვედრაზე დაიცვა. ეს მისთვის ზედიზედ მე-13 გამარჯვება იყო. ჯამში 24 შეხვედრის შემდეგ მას 20 გამარჯვება და 4 მარცხი აქვს. სახლში დაბრუნება ყოველთვის მიხარია. რა, ბედნიერი ვარ რა და ნუ რავი, მოკლედ ყველაფერი წინ არის, გაჩერებას არ ვაპირებ. ერთი კვირით ვარ ჩამოსული, ჩამოვიყვანე სტუმრები და რაც შეიძლება მეტი კონტენტის გადაღება, მეტი ფოტო, ვიდეოს გადაღება ნინა დრამასთან ერთად, რადგან ვაჩვენოთ მთელ მსოფლიოს ჩვენი სტუმართმოყვარეობა, ჩვენი ღირსშესანიშნაობები, ჩვენი სილამაზე, ჩვენი სუფრა, ჩვენი ტრადიციები, ჩვენი ქვეყნის სილამაზე, მდინარეები, ეს შემდეგ რაც შეიძლება მოვაცროთ ამ 6 დღეში, ვაპირებ რომ ყველაფერი ვნახოთ.